მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. ასე თემაზე, როგორ ხედავს თქვენს ბედნიერებას, თქვენს ბედნიერ მომავალს სალვადორ დალის ტარო. ვისაც უნდა აი ეს ბედნიერება რომ დაუდგეს, ვისაც წყურია ბედნიერება. ნახოთ, როგორ ხედავს, სად ხედავს, რამდენად ახლოს არის თუ რამდენად შორს არის. ამოვიდა თქვენი გულის ტკივილი პირველ რიგში, აი ახლა რასაც განიცდით, ეს არის სიცივე ურთიერთობაში კონკრეტული პარტნიორის მხრიდან, გაციებული ურთიერთობა, გრძნობების გაციებას ვგულისხმობ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა, თუ რამდენად ახლოს არის ან რამდენად შორს თქვენთვის ბედნიერება, თქვენს ბედნიერების ხაზზე. ნახოთ, ბედის ხაზზე. როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ეხლა, ვნახოთ თქვენ ეხლა. თქვენ ეხლა, აი, ჩანხართ ასეთნაირად. და თქვენს თქვენ ერთად გაკავშირებთ ეს ენერგეტიკული ძაფი. თქვენ განზე იყურებით, ეს პიროვნება კი, ასე ვთქვათ, აი თქვენზე ფიქრობს. Ну, რაღაცნაირად აი ძალიან როგორ იცით, აი რომ ვერ გადის თქვენი ცხოვრებიდან. ეს არის ტოქსიური ურთიერთობა. ეხლანდელ ურთიერთობაზე ვსაუბრობ. ეს არის ტოქსიური ურთიერთობა. პიროვნება, რომელსაც აი ძალიან არაადეკვატურად უყარხართ, უნდიხართ, ამოჩემებული ყავხართ. ისმით თქვენ. თქვენ სიცივეს გრძნობთ მის მიმართ რაღაცნაირად. თქვენ გაქვთ თქვენი პრინციპები, ძალიან მკვეთრი, ძალიან მოწესრიგებული, მენტალურად უფრო განვითარებული ხართ, ვიდრე ეს პიროვნება. აბა ნახოთ შემდეგ. ეს პიროვნება როგორ ჩანს? ეს პიროვნება, აი თქვენ რაღაცნაირად ცივად ჩანხართ. ისე ვის არკანი ამოვიდა, თასების ტუზი და ნახოთ პიროვნება, რომელიც არ ვიცი, პირდაპირ უკან ნახეთ ფონზე. უკან ფონზე შეხედეთ რა ჩანს. აი ესეთი სევდაში ადამიანი, რომელიც განიცდის თქვენთან ურთიერთობის გაბუჭებას. ეს ურთიერთობა, ну, მისთვის მოიაზრება უკვე როგორც წარსულში. წარსულის ურთიერთობა არის ეს. აბა შევხედოთ ერთი, ეს პიროვნება მომავალში თქვენთან ერთად. მომავალში თქვენთან ერთად. აი ესეთი სიტუაცია ჩანს, თქვენ ისე ვიქნებით ერთად. ოღონდაც კითხვის ნიშნები ჩანს, რამდენად მყარი იქნება ეს ურთიერთობა. იმიტომ რომ აქ არის 4 კვერთხი. მისი სურვილი სრულდება თქვენი, ну, თქვენი ისეთი ინტენსივობით არა. თქვენ უფრო დაიღალეთ ამ ურთიერთობით. და ის კი ბედნიერად გრძნობს თავს თქვენთან. ნახეთ როგორ რაღაცა 4 კვერთხი, 2 განაპირა კვერთხი არის არასტაბილური. არამყარად დგას. Ну, აქედან გამომდინარე, ეს არკანი გაიშიფრება ასე, რომ ეს არის ურთიერთობა, რომელიც არამყარია. ბევრი კითხვის ნიშნებით და შეიძლება ჩამოიშალოს, ასე ვთქვათ. როგორ მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა თქვენთვის? ნახოთ. როგორ მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა თქვენთვის? სათქვენოთ, როგორ მოსწონს? აი აქ ჩანს ესეთი რაღაცა, ну, мамаკაცის სურვილია, მუხტი ძალიან დიდი, მაგრამ თქვენ თავს იკავებთ, გესმით? აი თქვენკენ რაღაცა ხდებათ, არ ვიცი, ნაწყენი ხართ, რაღაცას არ პატიობთ, რაღაცა პრობლემა გაქვთ. ყოველ შემთხვევაში აქ ჩანს, ესე იგი, შეყვარებულები გამოშტნენ აქ ძალიან დიდი ლტოვით, მაგრამ არის დიდი ბარიერიც თქვენ შორის, რომელიც არის გადასალახი, რომელიც არის მოსაწესრიგებელი. რატო ვერ ხერხდება ამ ბარიერის მოწესრიგება? თქვენი სიცივე ჩანს. აი
თქვენი სიცივე. თქვენ ხართ ცივი ქალი, ცივი. Ну, ხო არიან ქალები რაღაც ტემპერამენტის მიხედვით იყოფიან ადამიანები, ხო? სხვადასხვა ტემპერამენტებია. Сангвиники, меланхолики, флегматики, холерики, ასე შემდეგ. Ай, ах, თქვენ ხართ ну, არ ვიცი, ადამიანი, რომელიც ცივია რა, აი საპირისპიროს ქესის მიმართ არის ცივი. ფრიგიდული? ხო, შეიძლება, შეიძლება. Адре იყო ინტერესი, მაგრამ ეხლა უკვე აღარ ნაკლებად. Ам пировნების ნაბიჯები უკვე აღარ იცის როგორ მოიქცეს, გამოდგას თუ არა ნაბიჯები და განაგზოს თუ არა კიდევ თქვენკენ სვლა. თვითონ თავის ადგილას ეს პიროვნება არის წარმატებული, არის ძალიან ენერგიული, სიცოცხლე უხარია ამ ადამიანს. მაგრამ თქვენთან მიმართებაში არის ძალიან გულდაწყვეტილი და სევდიანი. თქვენ ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ. იყოთ ამ პიროვნებასთან თუ განაგზოთ გზა. თან თითქოს არ გემეტებათ, გასაშვებათ და თან წინ იყურებით. ისე ტაროს რჩევით თქვენ წინ უნდა გაიხედოთ, იმიტომ რომ უფრო კარიერისტი ხართ, საქმიანი ხარი ხართ, თქვენ უფრო კარგად კარიერა გამოგდით. და დაიხსენით ამ ადამიანს, ვინაიდან ეს ადამიანი ძალიან წვალობს. ნახოთ თქვენი ერთად ყოფნა პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ამ ადამიანის მცდელობა ჩანს, ფუჭი. არა, რატო ფუჭი? შესაძლებელია რომ მიაღწიოს რაღაცას. აბა თქვენი სურვილი რომ იყოთ ამ ურთიერთობაში, ნახოთ. არა. თქვენთან არ გამოსდის არაფერი. არ გამოსდის არაფერი და არის ასე. შეიძლება ითქვას რომ აი ეჩვენებით, უკვე ელანდებით, ნახეთ, როგორც მოჩვენება ისე ხართ. სიზმარშიც კი გნახულობთ. ადამიანი რომელიც იტანჯება თქვენი სიყვარულით, აი ეს არის ეს გაშლა. მოდით შევეკითხოთ ახლა ტაროს. აი ამ ტაროს. შეშლილი მთვარის ტაროს. ინგლისურად ქვია Deviant Moon. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ეს ტარო? ხო, გამოჩნდა ეს მამაკაცი. თასით ხელში, ეს არის მგრძნობიარე, ემოციური, სენსიტიური ძალიან, ნუ წყალშია. წყალი არის სევდა, წყალი არის ემოციები. აი კიდევ. სულ ემოციები. დაფიქრებული კაცი. დაფიქრებული კაცი, როგორ უშველოს ამ ურთიერთობას, დაიღალა, დაღლილი ადამიანი. ისევ თასი. და თქვენ აბა ნახოთ, თქვენ როგორ ჩანხართ? თქვენ ჩანხართ თითქოს გასვლა გინდათ ამ ურთიერთობიდან. აი ხო გითხარით, თქვენ ჩანხართ უფრო როგორც კარიერისტი ადამიანი. გასვლა გინდათ უკეთესი პარტნიორის საძებნელად და უკეთესი სიტუაციისთვის. რაც თქვენს აი ამ პიროვნებას ძალიან აბრაზებს და ძალიან წყინს. რაღაცა გზები გამოჩნდება. Ну, ეს პიროვნება გადის. Моглет, რამდენი წამო გავშალო, ეს პიროვნება არის თქვენზე შეყვარებული, მაგრამ თქვენთვის ეს პიროვნება არის როგორც წაკითხული წიგნი და უინტერესოა. თქვენი მხრიდან აღდგენაზე საუბარიც არ არის და მე მაინტერესებს ახლა თქვენი მომავალი. რა გელოდებათ? და თქვენ გონიათ რომ უცბად გამოგიშდებათ პარტნიორი? ასე არ არის ჩემო კარგო.
არ არის მასი. აქ ჩანს რაღაც ისეთი დაბრკოლებები ამ გზაზე, რომელ გზასაც ადგეხართ, კარიერულ გზას. აქ ამოვიდა მესამე არკანი, ეს არის იმპერატორის ქალი, იმპერატორი ქალი. ძლიერი, თავისავზე დიდი წარმოდგენით, შარმი, ქარიზმა, ეს თქვენ ხართ. რაღაცას ემონებით თქვენ. დადგება დრო, რომ თქვენ დაფიქრდებით. დაფიქრდებით, რომ იმ კურს არაფერი სიკეთე არ მოაქვს თქვენთვის, გარდა იმისა, რომ კარიერულად ძლიერი ხართ. მორჩა, მეტი არაფერი. გავა დრო და თქვენ იტყვით, საკუთარ თავს ეტყვით. კი, მე არაფერი არ მაგლია. ფული, სახლი, კეთილდღეობა, მანქანა. მაგრამ მიიხედავთ, მოიხედავთ, პარტნიორი, ქმარი არ ყავთ. ხო გესმით? და შესაბამისად, აი ეს ყველაფერი, რასაც თქვენ ქმნით, მატერიალურ კეთილდღეობას ვამბობ. ეს აღმოჩნდება უაზრო თქვენთვის, იმიტომ რომ მარტო იქნებით. აბა ვნახოთ მომავალში თქვენ, თქვენი კმაყოფილება თქვენი ცხოვრებით. ნახოთ. თქვენი ცხოვრებით კმაყოფილება, აბა ვნახოთ თქვენი ცხოვრებით კმაყოფილება. დადგება დრო, ნახეთ, ვარსკვლავი ამოვიდა. დადგება დრო, რომ თქვენ ხართ აი ეს და კიდე ვარსკვლავები. ეს ძირითადი ვარსკვლავი არის შორს. ვერ წვდებით მას. ვერ წვდებით თავის დროზე, რომ გემოქმედათ თქვენ მიაღწევთ ამ დიდ ვარსკვლავს და პატარა ვარსკვლავებსაც. მაგრამ დაგვიანებულია უკვე. რაც შეგეძლოთ, რომ ნაბიჯი გადაგედგათ ის დარჩა წარსულში. რაც შეღება, აი კარიერას ძლიერი ხართ, კი ბატონო, როგორც გითხარით, ერთი ამასაც შევეკითხოთ. თქვენი ბედნიერება მინდა ამოვიყვანო. თქვენი ბედნიერება, რომელიც არ გასვენებთ, რომელიც გინდათ, ისეთი როგორიც გინდათ. აი და ამოვიდა კიდევაც სამი კარტი უსრაფესად. სამი არკანი ამოვიდა უსრაფესად, რაც თქვენ გაგახარებთ. მონეტების დედოფალი ეს ხართ თქვენ, კარიერულად ძლიერი ქალბატონი. ეს არის ათიანის კვერთხები, ადამიანი თავის მიზანს რომ მიაღწევს და პარალელურ რეჟიმში რაღაცა პერსპექტივას რომ გაუშვებს ხელიდან. და ეს პერსპექტივა უკვე აგიხსენით რაც არის, ეს არის პირადი საკითხების მოწესრიგება. ერთი მხრივ აღწევთ რაღაცას, ანუ კარიერას, ბწყინავთ პირდაპირ ისე ხართ, ბწყინავთ. მაგრამ მეორე მხრივ პირადი საკითხები ცოტა ესე ჩრდილში ჩანს. და მესამე, თქვენი ბედნიერება. ეს ისეთი არგანებია, აი ეს მაინც მესამე. დიდ იმედს იძლევა, რომ თქვენთვის მართალია ცოტა დაგვიანებით, მაგრამ გამოჩნდება ბედი. ეს არის ის ამისი არკანი, ამისი მაჩვენებელი. აი ესეთი პასუხი იყო თქვენთვის, ჩემო მეგობრებო. და ტარო გაიშალა თქვენთვის, სად არის თქვენთვის ბედნიერება, რამდენად ახლოს არის და რამდენად ახლოს არის, ან რამდენად შორს. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ და რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურებათ პერსონალურად ტაროს გარშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-383. ვიმეორებ 599-577-383. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. დავდგათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, რომელი აპლიკაციას გაწყობთ, გავშლით ტაროს და მიიღებთ ინფორმაციას.
მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.